Ai tăuștă mi-ți dorești să dăm temele gătmoștua. Ai ce vizit? Rogor xte bădau tu cât bizi nevoinșuri proiecte bizi tânt câte băt arsulși. Ma ce iș vizit rom? Chelis plei bizi carcoul pe rebe. Ma ce iș tbilisis mersat scânda interesi economicuri ert perioadi orz minim arsulși. Ai am sămșen blu bazarze. Ai răz culis cum se scuala peri răz gogune ban. Dar ce tu ara adgili ai sar tu dam businessim. Şi am biz businessi. Ima damiane bistuiș rulă bizi arari. Chelis plei bastan da axlo buli. Şi uzliat tu ara mat tauiante business interesi. Tu cât chansa fi concurenței pe Obișnuit, răgăsnirea daițuan, dar mi-a acționat armate. Băsta, ce va tu arăsa el tot sursă, tu cât răgăsă pati o să nu concurenți este. Ma ce este pilișe romisă obrut, ma gram coniaro, cu a canaza cei leba, tu cât ai am discutat cei leba arăm coniaro că tida gâns cu obrut vitare va jos regiune, și tu arăsa el. Mă gândesc mai global, am temaze să obrutuți. Ar ce vrei să te pilișe, dar mă să mete să tu cât ce vrei să marto, să am cine bolu business. Îmi știu să dau în acolo, dar realul situației cu economică și magali Ta ce uchidu toate cele 200 de privatizații de gigmas. Noi să stați vorbiți cu 60 milioane, cu ei niște cei 80% conebisa plopsa. Cam zic po, aștepti tempi tu brăut, îmi vrei să drusuri de zavat. Mai ori zic că magali tăi, îmi nușcă și arse bolii, cașcu și bolii conebis. Nachevar zemeti, arari arau itali să investiție valde bolibit. Îm conebasim, tavari active bromele ticne, ganșcu se bolii, icneșe zenile, erti, magali tăi, Mihaili să aibă bisamat o bromele ticida. Ioani Șulten da, cu ma business partner, ma baton ma. Reusma, șaua, reusma, dokebi, da, ic, sa sa cilo ambaviare, erti, isro, magali tăi, tu cu esro, icu nego, sa sa cilo nebus, iu ce e bida, recreațiul zona, romul țalien, mișne lovane, imad gilasac, magram, eset pirobau de tro, icu sicilis manzulze, icu arunda mohtes, development, iar, sa ce ne bucan și nebe, marto, icu sicilis manzulze, ar Realurat sait care mi-a dus economica, realurat vicii, vicii helșia. Am de nimeni ambele galase pe becau de șare, Iliat, Ulaiat, Slep, Sugau, Huil, Saruid, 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 Saruid, Huil, Saruid, Huil, Saruid, Huil, Saruid, Saruid, Huil, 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 Huil, privatizării proiect. Sami oligarcatii se vor mai răsuri, se vor aparăgut oligarcia, se vor aparăgut fragața, rabice, ișmachem zeder, chiana, da, mergi, concretul e, ai ei sari oligarcati. Rodice, oligarchiul economic se vor aparăgut, amaze, vor aparăgut. Coelazem, schuil, coneba, se patrone bien, holodis, da, menebi, vin, sari, da, ca și rebuli, Ivan Șulta. Am dat sivce zogadat economica și realul concurenței, spui, ar ceva, da, isu, ar ceva, amaze, esa, isa, heba, ce e, magaltet, sa investiți care muze de imazero, am cuhanași, agar certi, sa arte șorișul instituțiului, investitorii, agar dar ce, da, ați arăta un arab irep ce mă spus, da, o proiecte bigo, incas, incas, namahuan hesi, da, aneclis construcțiuni, aneclis porti, da, urimeze să arbitrați, arbitrajul, da, vă mi-i dise, hamto, a, clapare că imazero, romeli, în concretul sector și ar să vă stuara, raime, de luptă, imistu, tau și supa, mă pasă. Atunci s-a amșe în business-i, clevoda, este business-ați, ați, ar să vă da, pșulim, o tamașe, ați helis, clevoda, da, clevoda, da, Echem cholot chiar și plebatcan da da chlobul. Tamașii se servise auzile bine pirobarom, chiar și plebatcan nimodal. Mohtes capitalizarea, vașenep, gigantul ragațe, scor, ragațe, mai multipuncțiuri complexe. Mie zogadat ragațe, investiția și problema s-au redau, dacă autul și mamhreva ragața puli dai harjos, mare, acolo apare graziari. Dar cu unde te trame, s-ați stigliari, Ioani Șulis, tam cu drebul lui, cu am pogareș. Rasa chete, psi schidul, sahamții poșcani la teritoriu, se este teritoriu, cu ichile sahamții poșcani, apreșumis fabrici este, lagune, este teritoriu. Păi, ne vedem, da, conservul, mai
ჩუქებაზე მინდა მივიდე რა. დაკონსერვებული ტერიტორია, ეხლა სპეციალურ ნებართვას ითხოვს, უნდა აშენოს 65 სართულიანი რაღაც, რაც ნიშნავს იმას, რომ თქვენ წარმოგიდგენთ 65 სართულიანი მულტიფუნქციური კომპლექსი, აი ეს ტექნიკური მომსახურების ლოკალები, რომელიც დაჭირდება პირველ სართულზე, ჩათვლით, რომ აი ლაგუნა ვერეს ტერიტორიის მხარეს იქნება მხოლოდ ეს. რაც ნიშნავს იმას, რომ აი ლაგუნა ვერეს ტერიტორიას ვიღაცები ამბობდნენ ბოლო დღეებში მოუსმინო, იქ ფასი გაიზრდება კვადრატული მეტრში. სწორედ პრობლემა ისაა, რომ იქ რეალურად ეკონომიკურ სარგებელი აღარავითარი აღარ დარჩება. და ის ეკონომიკურ სარგებლისგან დაცლილი ტერიტორია, რომელზეც ახლა ვიგებთ, რომ თურმე ჯართად ჩააბარა მაგალითად ყველაზე ფასეული დაცვი ბოლო იქ რაღაცა მეტალის ჯართად ჩააბარა. აქ გვერდზე ამხელა რაღაცას უშენებს და ტერიტორია, რომელსაც არავითარი კომერციული სარგებელი აღარ აქვს, იმ ტერიტორიას უბრუნებს უკან ქალაქს. და ეუბნება, რომ კისერი გიმტრევია. და ქალაქს მე მადლობას ახდის ამაში, ჩვენ მადლიერები უნდა ვიყოთ. იპოდრომზე. იპოდრომზე ეგ ხო ტყუილია, რომ არაფერი არ გაკეთდა. იპოდრომის ტერიტორია, რა ვიცი, მე პირველ ექსპერიმენტულ სკოლაში ვწავდი და ზუსტად მახსოვს, რა აი რამხელა იყო იპოდრომი. მთელი ის ტერიტორია, სადაც შესაძლებლობა ჰქონდა დეველოპმენტისთვის მიეცა ეგრეთ წოდებული საბურთალოს თავლები, სადაც თავლები იყო იპოდრომის განთავსება. ეს ფიად გაყიდა. გაყიდა უკვე და გადასცა დეველოპმენტს და თქვენ ისით რომ იმ ტერიტორიაზეც აგრეთვე მულტიფუნქციური გიგანტური ნაგებობები დგას და მხოლოდ ის ნაწილი სადაც ახლა ნუ აი ხელის გულზე იდოდა იქ ვერაფერს ვერ აშენებ ხო ეს კუთხის ნაწილი იპოდრომის ეს მიცა მუნიციპალიტეტს თან დაგვწირდა რომ იქ მე გავაკეთებ განაშენიანებას რომ ანუ ამ სარეკრეაციო ზონას მოუწყობდა და ყველა ხედავს თაზა ბოდიში უკიდურესად შემოსავლიან სფეროზე რო საუბრობთ ყველა თან ხდებით განსაკუთრებით გაზრდილი მოთხოვნის ფონზე და რა უქნეს ადამიანს რომელსაც რაღაც სამას ლარი ქონდა შემოსავალი ლაგუნა ვერეს თანამშრომელზე მაქვს საუბარი ამის გამო რომ ჟურნალისტებს აჩვენა რა ხდება ლაგუნა ვერეს გაჩენაზე გამორიცხვის მეთოდი რომ დავალება ქონდა აქვს ამ ხალხზე მიცემული და უნდა თქვათ რომ აქ მილი რაც მეტალი რაც იყო აი ესეთი წყალი ჯადოსნურმა წყალმა ჩამოიარა და მარტო მეტალის რაც იყო ისინი ყველაფერი წაიღო თანო და აი ამას ეს ვარ თქვა გაცმა რომ თქო ჯართა ჩაობარესო და მაგაში პრობლემას ვიქნა ბაცო შენი ქონება შენი ქონება თუ გინდა როგორც გინდა ისე განკარგა ხო ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში სადაც საკუთრების უფლება არის ერთ თვალზე მნიშვნელოვანი ფუნდამენტური უფლება და განკარგე როგორც გინდა. უღოდ რატომ ატყუებ მე რომ მოატყუებ რომ იცი რომ ჭყალებს თქვა ტეხავს ამის გაკეთება, იმიტომ რომ ჩვენთვის ყოველთვის ეგ არის ერთ თვალზე საყვარელი ადგილი. და ამის გაყიდვა დაიწყეს ახლა როგორც დიდესი მონაპოვარი თბილისის მიერ და ჩვენი ბავშვების ობიექტი და როგორც ქართულთვის ივანის ქონების გადაცემა იყო შემოსაგებია როგორც ეგ ძალიან საინტერესო ამბავი ერაკლი შეეხო ქართულს ამბავს. აგრეთვე არა ან ქართულზე ვისაუბრებთ აუცილებლად მოგცემთ მაგისტროს უბრალოდ რადგან ლაგუნა ვერეზე ვისაუბრობდით აი ნახაზის ნახვის შესაძლებლობაც თუ გვექნება შენდება ეს უზარმაზარი კომპლექსი სადაც იქნება საცხოვრებელიც და ლაგუნა ვერე ქალაქმა ქალაქის ბიუჯეტმა უნდა დააფინანსოს და იქნება მათი აუზივით ეგენ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ალბათ რა აღნიშნოთ და ალბათ ღირებულებასაც ზრდის ხო შესაბამისად საცხოვრებელი კომპლექსის იქნება თუ ასე შემდეგ რომ აქვე არის საცურაო აუზი კომპლექსში მაღაზე დაზოგავს ხო შეიძლება ხო არის მაღაზი ლოგიკა მეგონი რომ რა არა შეიძლება ზემოთაც კონდეს აუზები მაგრამ ლაგუნა დეველოპმენტისთვის ეზო იქნება ისე იქნება ესეც დახურეთ ხო ანუ გათვლა ის არის რომ იპოდრომი უკვე 2 წლის უნდა დამთავრებულიყო მაგალითად იპოდრომის ტერიტორია უკვე აი ხე იმ ადგილში გაერთ უბრალოდ მიწა მოასწორეს და არც ძრავს ამაზეც ჰქონდა თვითონ თქვა ხო აი მაგის ფონდის თავმჯდომარემ თქვა რომ 11 მილიონ დოლარს ისინი დახარჯავდნენ ამის გაკეთებაში და გაჩერებულია ეგეც ხო მაგის ერთ-ერთი ტრენდი არის გაჩერება რაღაცა პროექტების ხო პანორამა თბილისი აი ის ნაწილი რომელიც თავშოფლების მოედანზე არის 2021 წელს უნდა ჩაბარებულიყო იქ სასტუმრო უნდა ფუნქციონირებდეს ორი სიტყვა მართლა ხო ანუ შემოგვიყვება რომ ეს მოდესო საქომოქმედო ფონდი რა პრობლემა კი არა უბრალოდ პრინციპი კლასიკური საქომოქმედო ფონდი შეიძლება ვიღაცას მას ქონებას გადაცემს ქონების სახით პირველას ეს ფონდი აკეთებს ძალიან სწრაფად ამ ქონებას ყიდის იმისთვის რომ ის აქციოს ფულად რა ფულითაც ის განახორციელებს სხვა პროექტებს ჩვენ ამ ტრანზაქციების შესახებ არ გვსმენი არაფერი ანუ ბანკი აქვს დღეს საქომოქმედო ფონდ ქართულს სადაზღვეო კომპანია აქვს რამოდენიმე სასტუმრო აქვს დაკონსერვებული თუ არ დაკონსერვებული სასტუმრო უძრავი ქონება აქვს ძალიან ფერან მოქმედი ბიზნეს აქტივობა აქტივებია რომელიც არსებობს მიმდინარე ბიზნესი რომელიც არ გაუყიდი არსად ქართულ ბანკს არ გაუსხვისებია შესაბამისად როგორ შეიძლება დაუჯეროთ იმისი რომ ეს ფონდი არის კლასიკური საქონმოქმედო ფონდი ეს არის უბრალოდ მართლა ეკრანი იმის სათქმელად რომ
ჯერ ესეთ აბსოლუტურად უკანონოდ აქვს დაფარული ამ ფონდის შემოსავლები და ამას არასაჯაროებს და ეს არის უნიკალური შემთხვევა. ეს ერთხელ ნახეთ სამწუხაროდ საპატრიარქოსთან დაახლოებულ კომპანიებს და მეორე შემთხვევაა მართლა ის ფონდის ამ ფონდის ამბავი რომ ის დაკეთდახურული არის. კიდევ ერთხელ მოგო ქველმოქმედებს თუ აკეთებს, აკეთებს ქველმოქმედება და არა სადაზღვო ბიზნესი, საკრედიტო საბანკო ბიზნესი და ქველმოქმედების სახით იყოს სუბარის ძალიან ისეთი ფრაზა გამახსენდა, ესე გითხრა რომ კვირიკობასო ერთხელ აი ბოლო წელს ამბობენ, კვირიკობა იყო და იქ ესე გითხრა რომ მე შეთელ ჩემ ქონება საქართველოს უტოვებო. ხო, ახლა ამის დაჯერება აი ეგ უნდა დაუჯერდეს. ალბათ ისე როგორც ეს უნდა ვერ გამოიყურება, თემატობა, მადლობა. უმრებს, მაყურებს.